გაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ახლა არა ხო გითხარით რომ მთელი დღის განმავლობაში და ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის განმავლობაში ვარსკვლავ ცვენაა თქო ჩვენთან სტუდიაში თქვენთვის უსაყვარლესი მართლაც მომღერალი დათო კენჭეშვილი გვესტუმრა საკმაოდ საინტერესო სიახლეებით ასევე გადაცემის ფარგლებში გველის დიანა ღურცკაიას ახალი სიმღერის პრემიერა რომელიც დამზადდა დათოსთან სტუდიაში და ნუ დაწვრილებით ამ სიმღერაზე თავად დათო ისაუბრებს და ასევე დათოსთან ერთად ჩვენთან სტუმრად იმყოფება გადაცემაში პედაგოგი მოგიხსენება დათო კენჭეშვილს აქვს თავისი სტუდია საბავშვო სტუდია თაობა და ამ სტუდიაში მოღვაწე პედაგოგი ბიჭიკო ნავროზაშვილი ხომ ასეა მოგესალმებით მივესალმებით ჩემ სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა ჩემთან მობზანებითთვის დათ ბიჭიკო და რა ხდება ხალხო როგორ ხართ ჯერ მითხარით როგორ განწყობაზე იმყოფებით მე მინდა რომ აი ჩემსავით ამაღლებული და უდარდელი განწყობა გქონდეს ჩემ სტუმარსაც. მივესალმები სრულიად საქართველოს, დაკო, მოგესალმები, გამარჯობა. ჩვენ მე და ბიჭიკოს საკმაოდ პოზიტიური განწყობა გვაქვს, ძალიან კარგი. რა ხდება, ბავშვები ნერვებს არ გიშლიან? მაგაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ვერა ხო? ისე აი სტუდიაზე რადგან ახლა და შენთან ერთად გვესტუმრა ამ სტუდიაში არსებული პედაგოგი, რომელიც ამზადებს ხომ ამ პატარებს. მოდი ჯერ ამ სტუდიის თემით დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი განაცება და ნუ თავისთავად შემდეგ უკვე დავასრულოთ იმ ახალი სიმღერის პრემიერით, რომელიც შენთანაა კავშირში და რომელსაც დიანა ასრულებს, ხომ ასეა? კარგით, აი რა ხდება სტუდიაში? თაობა. მოგესალმებით თქვენს მსმენელს. განწყობა მართლაც კარგი გვაქვს. ისე როგორც თქვენ და თქვენს სტუდიაში არის ასეთი აურა. რაც შეეხებათ ბავშვებს, რა ვიცი, ბავშვები იზრდებიან უკვე მესამე წელია დათო სტუდიაში. ანუ 3 წელია ხო ეს სტუდია? რაოდენობაც ისეთია, რომ ანსამბლი უკვე კარგად ჩამოყალიბდა და კარგად მღერიან. შრომა მიდის ძალიან კარგი და რა ვიცი, შედეგსაც თქვენ ვოკალის პედაგოგი ბრძანდებით ხო? ხავარავთ. ასევე ხალხო სიმღერებთან ერთად ჩვენთან არის ისწავლება გალობა. მოდი აი ჩამოვთვალოთ, ჩამოვთვალოთ თქვენ სტუდიაში რა ისწავლება, ანუ ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მშობელი გვისმენს აი ახლა თუნდაც პატარა, რომელსაც სურვილი აქვს, ხო? ჩვენ ყავს ფანდურზე, ასევე სალამურზე, ხალხურ საკრავებზე ანსამ ეგარის სოლისტი, ფანდურზე სოლისტი ხუჩა ხუტისიაშვილი. ასევე მიხეილ წითელაშვილი ინსტრუმენტებზე. ჩემი წინამორბედი საზა კეჭაყმაზე, ასევე ბავშვების აღზრდელი, რომელიც ეხლა მოსკოვშია და სამწუხაროდ იმიტომ არ არის ჩვენთან სტუდიაში. ასევე დასარტყამებზე დათო გვარი შემოსენ დასარტყამებზე ვიღაც დასარტყამებზე ცვლილებებია. ცვლილებებია, მაგრამ დასარტყამებზე შევიყვანთ. ჯობია რომ კარგად გავა. კი, მაგრამ აუცილებლად შევა და ნუ განვითარდებით როგორც მუსიკალურად. კარგი, აი რა ასაკიდან იღებთ ბავშვებს სტუდიაში? ანუ რამე, ანუ განსაზღვრული არის ასაკი? ბავშვების მიღება 4 წლიდან ხდება, როდესაც უკვე ბავშვს შეუძლია რომ ტექსტი კარგად დაიმახსოვროს, უკვე შეიძლება მისთვის სიმღერა. ანუ მე დასარტყამზე რო ჩავეწერო თქვენთან შეიძლება? კი, კი. გააგვიანე. მე ყველაზე მეტად დავინტერესდი ამ დასარტყამით. კი, აუცილებლად შეიძლება. კარგი, 4 წლიდან, ანუ როცა უკვე შეუძლია მას რო რაღაცა იმეთყველოს, გაიგოს და მოგეხსენებათ ხალხური სიმღერა მაინც რთულია რა, ძალიან ბევრი სიტყვის ესეთი ჩასრანსლები სიტყვა გქეთ თელიოდელა იაო რაღაც ესეთი სიტყვები და ხშირად უჭირთ ხოლმე პატარებს და როდესაც უკვე ამის გამოთქმა შეუძლია სრულყოფილად უკვე